მიესალმე ბიჭვენ მაყურებლებს. ვაგრძელებთ გადაცემათა ციკლს სასოფლო სამეურნეო მიმართულების რეფორმების გარშემო. მე ნოდარ მინდიაშვილი ვიქნები დღეს თქვენთან და ბატონი გოჩა ცეფურაშვილი. ჩვენ როგორც მოგეხსენებათ ამ ბოლო ასე თქვა ჩვენი გადაცემების ციკლებში კონკრეტდებით და თქვათ ინტერესდებით სოფლის მეურნეობის მიმართულებით გადასადგმელ ნაბიჯებზე. დღევანდელ დღეს ახლა ჩვენ სადღაც მაისის შუა ასე თქვა წელი არის. მოგვეწია ის რომ სამინისტრომ ანტიკრიზისული პროგრამა შეიმუშავა და თქვა წარმოგვიდგინა სოფლის მეურნეობის მიმართულებით. თავისთავად, ასე თქვა ამ პროგრამაში ძალიან ბევრი საინტერესო და მისასალმებელი ალბათ, მაგრამ ჩემთვის ასე თქვა ძალიან ასეთი უკმარისობის ელემენტი დატოვა ამ პროგრამამ, გაიგეთ. და მინდა რომ ამის გარშემო თქვა ბატონ გოჩა თქვენი აზრიც მოვისმენო და ნუ თქვა რაღაცნაირად ასე თქვა ჩვენ შევეცადოთ რომ ჩავწდეთ ასე თქვა აი რისი გადაწყვეტა უნდა და სამინისტროს ამით და შეძლო თუ ვერ შეძლო რამე თუ ეხლა ის ციფრები რაც ითქვა გაიგეთ ეხლა ექსპორტი მილიარდი რაღაცა თვითმაყოფილობის ელემენტი იყო გაიგეთ ამაში თქვა შიგნით ჩაქსოვილი და მე მგონი რომ არა გვაქვს ჩვენ ამისთვის ეხლა დრო და არა გვაქვს საფუძველი ამისთვის. კი ბატონო, გეთახლებით ბატონო და გამარჯობათ. მოდით პირველ რიგში მოლოდინზე ვისაუბროთ. დაახლოებით 2 თვე ამ რეჟიმში ცხოვრობს ქვეყანა და 2 თვის განმავლობაში არის საუბარი რომ ჩვენ უნდა შევქმნათ ანტიკრიზისული გეგმა. მე პირადად არა მარტო ჩვენს ეთერში რამოდენიმე ჩართვა მქონდა სხვადასხვა ტელევიზიებში და ყველგან ვიძახდი რომ ჩვენ გვაქვს უნიკალური შანსი დღეს არა მხოლოდ თქვათ რაღაც წერტილოვანი აქტიურობა ან დახმარება გავაკეთოთ, არამედ ზოგიერთ შემთხვევაში ამას გაიგებს საზოგადოებას და გაიგებს ფერმერი, ზოგიერთ შემთხვევაში გავზარდოთ პასუხისგებლობა, ავწიოთ თამასა და გადავიდეთ ასე თქვა უფრო სისტემურ, უფრო სტრუქტურულ დალაგებაზე დარგის, რეფორმირებაზე გადავიდეთ, იმიტომ რომ ჩვენთვის მთავარი შედეგია და არა აქტიურობა. ეხლა ამ მოცემულობაში რაც იყო გამოცხადებული, აქ მაინც არ ჩანს რა შედეგზე გავალთ და მე ფიქრობ რომ აი ამ პროგრამაში რაც ეხლა გაახმიანეს რა, ის შეცდომები რომელიც ჩვენ 8 წლის წინ, 7-6 წლის წინ დაუშვით, ეს ის ისევის მეორდება, გაიგეთ, რაღაცა უფრო სოციალურ დახმარებასკენ გადავიწიეთ, ვიდრე სისტემური ხედვის თქვენ და ხო, აი ჩამოვიწიეთ უფრო ყოველდღიურ პრობლემასთან. მოდით ეხლა მოდით პირდაპირ ვაღიაროთ, რომ რატო ვზივართ ჩვენ ეხლა, რატო გადავწყვიტეთ, რომ რამოდენიმე გადაცემას ჩავწერთ აქ, იმიტომ რომ სოფლის მეურნეობას ჭირდება პოლიტიკა, ახალი პოლიტიკა, ახალი რეფორმა, რეალურად გარღვევა ამ პროცესში, ახლებურად გადაწყობა ამ პროცესის ერთის ხრივ და მეორე ხრივ გონივრული ტექნოლოგიური სქემები. თუ სისტემა და სტრუქტურა არ არის მორგებული და თუ არ გაძლევ შენ საშუალებას, რომ რეფორმირებული, სწორედ მართული იყოს შენი სოფლის მეურნეობის დარგი და ფერმერს კონდეს უკვე ის აუცილებელი პირობები, შენ ვერ გადადიხარ მეორე საფეხურზე, სადაც ქვია უკვე სწორი ტექნოლოგიური მოქმედება, გაპი ეგრეთ წოდებული. წინსვლა სხვანაირად შეუძლებელია. კარგი სასოფლოსალ წინსვლა სხვანა ეს სინერგია. ჩვენ ერთად გილზე ასე თქვა მოქნაო. დიახ, ეს სინერგია უნდა არსებობდეს. ეხლა ყველაზე მთავარი ამ სიტუაციაში რა იყო? ელოდები შენ რეფორმას, ელოდები შენ სიახლეს, რომელიც დარგს შეეხება და ჩვენ გვაქვს ძველი პროგრამების განახლება, გარკვეულწილად რაღაც მიმართულებების მიცემა და მეორე მხრივ გვაქვს 0.25-დან 10 გექტრამდე. 10 გექტრის იქით მეურნეობები აღარ არსებობს. როგორ გავიგოთ ახლა, როგორ აუხსნათ 10.5-ი თუ აქვს ვიღაცას? ის უკვე ამოვარდნილია ამ სქემიდან. ან იგივე საწვავის დახმარება, რომელიც ზოგადად კარგი ფორმაა და ძალიან ბევრი ქვეყნები აკეთებენ ამას, ჩვენ გადაცემაშიც გვითქვია რომ როცა ხორბლის პროგრამაზე ვლაპარაკობდით, 64 კომპონენტიანი შეიძლება იყოს და ერთი კომპონენტი საწვავია. მაგრამ ნახეთ, ნაცელი მაგალითია თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი, ყველას აქვს. ყველები ძალიან ინტენსიურად განვითარდა. ნახეთ ახლა რა მოხდა, 100 გექტრის იქით არ ვაძლევთ. თუ ჩვენ ხორბალზე ვსაუბროთ უპირველეს პროდუქტზე, აქაც 100 გექტარზე მეტი ვისაცა აქვს, ის ვეღარ ხვდება ამ სისტემაში. მე იმის თქმა მინდა რომ პროგრამა უნდა იყოს
მიზნობრივ დარგობრივი დარგის განვითარებაზე უნდა იყოს მორგებული დარგის და კონკრეტული რეგიონში კონკრეტული ზონის და არა გაფანტული და ზოგადი. რამდენჯერაც ჩვენ გავფანტეთ და რამდენჯერაც ეს ჩვენ განვაზოგადეთ ეს მოქმედებები, იმდენჯერ ვერ მივიღეთ სასურველი შედეგი. ეხლა რაც შეეხება თქვენ სწორედ აღნიშნეთ, რომ როდესაც გამოგაქვს შენ რაღაც დოკუმენტი, ამ შემთხვევაში ძალიან კარგია, როდესაც შენ ფინანსურ სიტუაციურ ანალიზს აჩვენებს საზოგადოებას და ამ შემთხვევაში მთავრობას, ხო? ხო, იმიტომ რაღაცა წარსული გვაქვს უკვე რა და თუ ჩვენ სწორედ არ გავაანალიზეთ, რა გავაკეთეთ და რა მივიღეთ. Ну, ახლა შემდეგში რა რამიჯი უნდა გადავდგას, სწორია რა. რა თქმა უნდა და ამ სიტუაციურ ანალიზში, ხო, უმნიშვნელოვანესი იყო რომ ჩვენ გაგვეკეთებინა ერთი სხვა, აი მე მახსენდება ახლა 2015 წელი იყო თუ სწორედ მახსოვს, როდესაც ჩვენ ორი ანგარიში უნდა გაგვეკეთებინა, ერთ-ერთი ანგარიში გააკეთა მინისტრმა და ეს იყო ტრადიციული ანგარიში იმ სქემით, რა სქემითაც კეთდებოდა ანგარიშები და მეორე ანგარიში რო არ დამსგავსებოდა და მე უნდა გამეკეთებინა, ავდექი და საერთოდ იმპორტ ჩანაცვლებაზე, საექსპორტო პოტენციალზე სხვადასხვა ინდიკატორებით გავზომე ჩვენ არსებული სიტუაცია და მდგომარეობა და საბოლოო ჯამში საზოგადოებას უცხოელები ესწრებოდნენ, ძირითადად ძალიან მოეწონათ, იმიტომ რომ ეს იყო გარკვეულწილად ახალი ხედვა. როდესაც შენ იწყებ ამ პროცესს, რაღაცა ტაქტიკა უნდა აირჩიო. ტაქტიკა ის, რომ თქვა ჩვენ მილიარდამდე გავზარდეთ ამ ანალიზის კუთხით ვიძახი, სიტუაციური ანალიზის, თუნდაც ფინანსური ანალიზის და თუნდაც ტექნოლოგიური ანალიზის, ხო? არის ხო თვითონ ეს ციფრი მილიარდი. მე ხა თქვა არის ბოლომდე ვერ წვდები მაგ ციფრებს, გაიგეთ, მაგრამ მეჩვენება რომ აქ ცოტა რაღაც ისეთი მომენტი არის, გაიგეთ, არარეალისტური მომენტი არის, იმიტომ რომ არტი ეთყობა ჩვენ გარშემო ინდუსტრიას, რომ მილიარდი მხოლოდ ჩვენ ექსპორტზე გვაქვს. ბატონო, და ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია, ნახეთ თუ ჩვენ ჩაუღრმავდებით ახლა კონკრეტულ მიმართულებებს, თქვათ ეს ეხება მარცვლეულს, არის 10 პროდუქტი, 10 მიმართულება პროდუქტების, ხო, ეს არაერთხელ ჩამოთვლილა, ხორცი, თევზი, ცხიმები, ზედარძის პროდუქტები, მარცვლეული, ბოსტნეული, კარტოფილი ცალკე გადის, ბაღჩეული, თქვათ, შაქარი და ასე შემდეგ, ხო? თუ ჩვენ ესე ჩაუღრმავდებით ამ ნაწილს, რასაც სურსათის ნაწილი ქვია, ჩვენ ყველა მონაცემში აღმოვაჩენთ, რომ არაფერი განსაკუთრებული არ გვაქვს. ფაქტიურად მე არ მახსენდება ახლა ციფრი, რომელიც წინა ციფრებს ჯობია, ან მიახლოებით ერთ ადგილას ვდგავართ, ან უკან მოვდივართ. და მაშინ რაშია საქმე, რას ვამცირებთ, ხო? სპეციალისტებს აქვთ ამის საშუალება, საქსტატს აქვს თავისი მონაცემები, ყველა ადამიანი ციფრებს როგორც უნდა ისე კითხულობს ხოლმე ხშირ შემთხვევაში. ჩვენ ეს ორი დღეა გვაქვს აკადემიურ წრეებთან, სპეციალისტებთან ურთიერთობა და ერთმანეთს უზიერებთ ამ ინფორმაციას და არის ცალსახად, რომ თუ ჩვენ ვიხმართ ამ გამონათქვამს, რომ სასურსათო კუთხით შევამცირეთ, მაშინ ჩვენ უშვებთ სერიოზულ შეცდომას, იმიტომ რომ ამ ნაწილში ვერ ხვდება ღვინო, სპირტი და მსგავსი ესე ვთქვა ჩამონათვალი, თამბაქო და წყალი. აი მარტო თამბაქო და წყალი რო ამოიღოთ, ხო? ნახეთ ახლა დაჯამებულია ეს ციფრები და ყველასთვის ცნობილია. იმ მონაცემებით, რა მონაცემებითაც სარგებლობს და აცხადებს თქვა ამ შემთხვევაში სამინისტროს ხელმძღვანელობა, იმპორტი არის 2019 წელს 1,251 მილიონი. ექსპორტი 895. ექსპორტი, რომელიც დასახელებული იყო მილიარდად, ყველა მონაცემით რო შეკრიბო, მაინც არ არის მილიარდი, არის 895. აქაც 105 მილიონი. ეს 20%-ით ნაკლებია მაინც. იმ ციფრიდან გამომდინარე. იმ ციფრიდან გამომდინარეც 105 მილიონი 11%-ი ასე ვთქვათ, ნაკლები გვაჩვენეს. აქ ბალანსით 356 მილიონი არის, ასე ვთქვათ, სალდო. მაგრამ ეს არ არის სურსათის მონაცემები. თუ ჩვენ სურსათზე ვსაუბრობთ, მაშინ სურსათში გამოდის სულ სხვა ციფრები. სურსათში გამოდის, რომ ჩვენ გვაქვს 1,54 იმპორტი და მხოლოდ 342 მილიარდ ბოდიში, მილიარდ 54 მილიონი და მხოლოდ 342 მილიონი არის ექსპორტი სურსათის ნაწილში. ეს არის ძირითადად ცხვარი, მსხვილფეხარქოსანი პირუტყვი, ეს არის ხილი, ციტრუსი,
ნაწილობრივ ვაშლი, ნაწილობრივ ადამი. ეს მილიარდი შელამაზებული ციფრია, ასე თქვა. რა თქმა უნდა, დამატებული ციფრია, არ არის მილიარდი, მაგრამ თუ ამ ნაწილში გავაკეთებთ სურსათში, ჩვენ გამოგვდის 701 მილიონი სხვაობა. ჩვენ არა ვართ 300 მილიონზე დასულები. ეს რეალურად არის 700 მილიონზე მეტი. ეს ციფრები დევს აქსტატის საიტზე. Da კიდევ ერთხელ ვიძახი, როდესაც კეთდება გარკვეული ანგარიში და ფინანსურ და სიტუაციურ ანალიზს ვაკეთებ, იქ უნდა იყოს ძალიან დამაჯერებელი პოზიციები და მე მაგალითად შევეცდებოდი, რომ ხაზი გამესვა ზოგიერთი პროგრამის ეფექტურობაზე, მის ტექნოლოგიურ სიახლეებზე. ხომ არა თუ ციფრები, საბაზო ციფრები არის, ვთქვათ, საცილებელი რეალობას, მე როგორი ძალიან ბევრი რაღაცის ანალიზის საშუალება გეკარგება და ან მაშინ ბატონო და უნდა გქონდეს ჩვენ ესეთი პოზიცია, ჩვენ არაერთხელ გვითქვია, რომ იცით რა, მე ხშირად გქონია ესეთი ეთერები, როდესაც მითქვია, რომ ჩვენ აი ამაში ვფიქრობთ, რომ რაღაცებს ვაკეთებთ კარგად, მაგრამ ეს ცუდად გამოდის, ეს გაჩერებულია, ეს ციფრი არც მე არ მომწონს. ის რო დღევანდელ მოცემულობაში იძახო, რომ კარგად არის და პროცესი ძალიან სწორედ მიდის, ეს კიდე უფრო დამაზიან, იმაზე უფრო მეტად დამაზიანებელია, ვიდრე დღეს რამით შეიძლება კიდე დააზიანო ეს პროცესი, როდესაც ადამიანებს რაღაც თვითკმაყოფილების გრძნობას გაუჩენთ, რომ თუნდაც უფრო ყველაფერი კარგად არის. გამოჩნდა, რომ ყველაფერი კარგად არ არის ფასებში, ციფრებში ჩანს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აღარ ვიძახი ამას, მაგრამ მე მაინც სხვა მოლოდინი მქონდა, რომ აქ ჩვენ შევეცდებოდით ისეთი მექანიზმები შეგვეთავაზებინა დღეს მთავრობისთვის, რომ აგრარულ საზოგადოებას ავალაპარაკებდით, რომ გაჩნდა ახალი ხედვა, გაჩნდა ახალი პროგრამები, ახალი მიდგომები და სამინისტროს და მთლიანად ეს წრე უკვე მიხვდა იმას, რომ არ არის საკმარისი უბრალოდ არსებობდეს პროგრამა და ამ პროგრამაში ვიღაცა მიიღოს რაღაცა ბენეფიტი, დახმარება გრანტის სახით იქნება თუ IAP-ის ესხის სახით. ეს საკმარისი მოცემულობა არ არის იმისთვის, რომ დარგმა იმუშაოს. გაცილებით მეტია გასაკეთებელი. აი ეს მეტი, რაც გასაკეთებელი, არაერთხელ ჩვენ გვითქვია და ამ ბოლო დროს მე ვამჩნევ, რომ ჩვენი აქ ნაამბობის შემდეგ და ჩვენი აქ ნააზრების შემდეგ, მე ეს ჩვენ აზრებს ერთ-ერთი იმეორებენ ზოგიერთი, ესე ვთქვათ, ვითომ სპეციალისტები და საბოლოო ჯამში რაღაცა კოპირებით გადააქვთ ხოლმე ბევრი რაღაცა მოგმოხმედ. ხო, საქმეში გადაიტანონ, ჯობია. ხო, საქმეში ვეღარ გადააქვთ, იმიტომ რომ საქმე სიღრმეები ჭირდება და სიღრმეები ამ ხელს არ აქვს. აი ეს ზედაპირულობა, აი ეს მოჩვენებითობა, რომელიც დღეს სამწუხაროდ ამ დარგში არის, ეს არის ყველაზე დიდი პრობლემა და ყველაზე მეტად დამღუპელი. თუ ჩვენ ახლა გავყვებით ბატონო და რაიამ პროგრამებს, მაგალითად 13 მილიონი მელიორაციისთვის იმ ნაწილში, რასაც ქვია დანერგე მომავალის წყლით უზრუნველყოფა და ამ სისტემების მოდერნიზაცია. კი, მაგრამ დანერგე მომავალი პროგრამა ითვალისწინებს აუცილებლად წყლის სისტემების არსებობას და წვეთოვან სისტემას და იქ 50-ზე წვეთოვანის დაფინანსებაც არის. რატო გაჩნდა ეს ახალი კომპონენტი? ვინმესთვის ხო არ არის სპეციალურად გაჩენილი ან მორგებული? ამის კითხვა ლეგიტიმურად შეიძლება დაისვას. რა ახსნა აქვს ამას? ვინ შემოიტანა ეს ანალიზი, რომ თქვათ ეს აუცილებელია ამისთვის? თუ აუცილებელია ამისთვის, ესე იგი დაშვებულია იქ შეცდომა და ვიცით, რომ ბევრი შეცდომაა დაშვებული წინა პროგრამაში, ბევრი შეცდომა ვიცით, რომ დაშვებულია და მე არაერთხელ მითქვია, რომ ნახევარზე მეტი ბაღების არის გამხმარი. მაშინ ვიღაცამ ხო ამაზე უნდა პასუხი აგოს? ხო არ შეიძლება, რომ იყოს მოქმედება, იყოს გადაწყვეტილება და არ იყოს პასუხისგებლობა, ხო? ალოგიკურია თავიდან ბოლომდე. თუ ჩვენ აი ამ პრინციპით არ გავყვებით ამ პროცესს, მაშინ არაფერი არ გამოგვივა. ეხლა მექანიზაცია. ამ მექანიზაციას რამოდენიმე ჯერ გადაყვა, ჯერ კიდევ დაიწყეს ნაციონალებმა ამის ყიდვა. მაშინ იყო ძალიან ხმამაღალი და ხმაურიანი ისინი. მე 2013 წელს ყველას გვახსოვს ეხლა ეს ტრაქტორების თემა და ეს საშინელება. ეხლა კიდე მექანიზაცია გვინდა და იცით თქვენ შაშან მექანიზაციის პროგრამა რო იყო, რა მოხდა? ისეთი ხარვეზები ჩატარდა პროცესი, რომ სააგენტოს ხელმძღვანელი სამსახურიდან ისე გააგდეს, რომ უბრალოდ აუკრძალოს, რომ სამსახურში არ მიხვიდეო. ვინმე გაგვცემს ამაზე პასუხს, რატო გაუშვეს ის პიროვნება იქიდან, ან რა მოხდა საერთოდ და რა საგიჟეთი იყო? ეს გარეთ იდგა ხალხი და ბოლოს გაიშიფრა, რომ ვიღაცებს სპეციალური სიები და კოდები და იმეებით აძლევდნენ, ხო?
პასუხისგებლობა სანამ არ დადგება ყველა შემთხვევაში, აი ესეთ გადაწყვეტილებებზე და ჩვენ ზუსტად არ გვეცოდინება, ყოველთვის დაისრება ძალიან დიდი კითხვის ნიშნები, რა იქნება და როგორ იქნება. მე იქ არის სოფლის განვითარების პროგრამებზე, იქ არის მერძევეობაზე. მაგალითად, ერთ-ერთ პროგრამაში, UNDP-ს პროგრამას, რომელსაც ველოდებოდი მე რამოდენიმე რეგიონში მეცხოველეობის განვითარებაზე, ბოლოს აღმოაჩინე შიგნით, რომ მეცხოველეობის ნაწილი საერთოდ არ იყო. შინაარსით წერია, რომ მეცხოველეობა, მაგრამ სხვადასხვა მექანიზმები, ტრაქტორები მათ შორის და სხვა მექანიზმებს უყიდიან, გრანტს მიცემენ და ნაწილობრივ დაეხმარებიან. და კი, მაგრამ ჩვენ რატო არა პირუტყვს და რატო პირდაპირ მეცხოველეობას არა, ალბათ ვიღაცამ ჩათვალა, რომ ესე უფრო მარტივია. ხო, შეიძლება მეცხოველეობის პროგრამა დაერქვას პროგრამას და იქ საუბარი არ იყოს, თქვათ, პირუტყვის შესყიდვაზე. მით უმეტეს დღევანდელ მოცემულობაში ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. არის აი ძალიან ბევრი ისეთი ნიუანსები, რომელიც კითხვის ნიშანს აჩენს და მე მქონდა ძალიან სერიოზული უკმარისობის გრძნობა, დაწყებული ამ მილიარდიანი, ასე ვთქვათ, ექსპორტით, დამთავრებული აი ესეთი ტიპის პროგრამებით და ძალიან არ მომწონს ისიც, რომ 10 გექტრის ზევით ჩვენ არაფერს არ ვაკეთებთ, არაფრით არ ვეხმარებთ. წლებიანობაში, ვთქვათ, ხო, ალბათ დღეს აი ამ მდგომარეობაში, როდესაც უკვე მაისის თვე შუაში მოვიდა, როდესაც ამ კორონას, ვთქვათ, პრობლემამ, ვთქვათ, გაჭირვებაში ჩააგდო მოსახლეობა, სოციალური დახმარების რაღაცა კომპონენტი გასაწევი იყო, რა თქმა უნდა, მოსახლეობისთვის. ეს აუცილებელი იყო, მაგრამ ვთქვათ, ეხლა ამისი, ვთქვათ, აი რაღაცნაირად გაფორმება როგორც სოფლის მეურნეობის განვითარებისთვის არ გამოვა ეს, ალბათ, რა. ეს უფრო, ასე ვთქვათ, აი ესეთი მიზნობრივი სოციალური დახმარების პროგრამა არის, რასაც მე დავინახე. ცუდი არ არის, ალბათ აუცილებელი იყო რომ გაეკეთებინათ. მაგრამ თქვათ, უფრო ნაკლებად რომ შეებოჭათ ეს და თქვათ, პირდაპირ მიესათ ოჯახებისთვის ბოლო-ბოლო ეს თანხები, ხა ოჯახები თვითონ გადაწყვეტენ, ისინი პასუხისგებლიანი ხალხია, რაც ჩვენი სოფლის მოსახლეობა, გაიგეთ? და ჩვენ ხა ხედავთ იმას, რომ ისინი მუდმივად თავისი პირადი საჭიროების წინ სამეურნეო და საწარმო ინტერესებს აყენებდნენ ხოლმე, გაიგეთ? მაგრამ ხა ჩვენ რომ იმათ ბოჭავთ, ესე აუცილებლად ხნაში უნდა გაუშვა, აუცილებლად თესვაში უნდა გაუშვა და ფაზები გაშვებული ამისი, გაიგეთ? მიგვეცა ეს თანხები და თქვათ, ისინი ბევრად უფრო უკეთესად ამას საჭიროების მიმართ ალბათ წარმართავდნენ, გაიგეთ? ეს ერთი. და მეორე, ეს თქვათ, კიდე ერთხელ ვიზახი, რაც მე ყველაზე უფრო ნაკლებად თქვათ მაწუხებს, ის არის, რომ არ არის ხედვა სისტემური განვითარებისა, როგორც ჩანს სამინისტროში. ყოველ შემთხვევაში აი ამ პროგრამიდან ესე გამოჩნდა. ეხლა სამინისტრო თქვათ 3 თვის შემდეგ, თქვათ ან 1 თვის შემდეგ რეფორმის პროგრამას ხო აღარ წარმოგვიდგეს ჩვენ? ალბათ აღარა, რა. აი ეხლა ეს იყო და ამით დამთავრდეს ყველაფერი, გაიგეთ? და არადა ჩვენ რეფორმას ველოდებოდით, არა? ისეთი, ვთქვათ, რადიკალურ, შეიძლება მტკივნეულ, მაგრამ მნიშვნელოვან რეფორმას, რომელიც საბაზისო იქნებოდა იმისთვის, რომ ქვეყანა, ასე ვთქვათ, ნახტომისებრივ განვითარებულიყო სოფლის მეურნეობა. მინისტრს აუცილებლად უნდა აეღო მეტი პასუხისგებლობა ამ მდგომარეობაში, იმიტომ რომ წინ არჩევნები მოდის და ზოგადად, როდესაც რაღაცა რეფორმაზეა საუბარი, რეფორმა ყოველთვის ითხოვს საბოლოო ჯამში შედეგს. აი ეს მიზანშედეგობრივი კავშირი, ეს უნდა მოითხოვოს მთავრობამაც, პარლამენტმაც, საზოგადოებამაც. თუ ეს არ არის და უბრალოდ დღეს იქნება ლევანი თუ ხვალ იქნება, ნოდარი თუ ზეგ იქნება, კიდევ სხვა, და უბრალოდ იმ აქტიურობების გამტარია. დღეს ამ პროცენტით გამოიტანა, დღეს ჩამიწერეს 10 გექტრამდე, ხვალეთ 15 გექტრამდე ჩაწერს ვიღაცა. ეს არ არის მოქმედება, ეს არ არის ეფექტური მოქმედება, ეს არ არის ის მოქმედება, რომელსაც საზოგადოება ელოდება. გარდა მაგისა, თქვენ ახსენეთ, ხო, საგაზაფხულო. ეხლა როდესაც მე ეს პროცესი მავალია და მე ხო ზუსტად ვიცი, თუ არ ვიცი კიდე მეორე უბედურება, თუ აგროვადები არ ვიცი, ხო? მე ხო ზუსტად ვიცი აგროვადები, რომ საქართველოში თებერვლის დასაწყისიდან იწყება თესვა. და როდესაც მარტში მოხდა ეს უყველაფერი, მარტის დასაწყისში თებერვლის ბოლოდან და მე ვგრძნობ, რომ უკვე ჩვენ შევდივართ კრიზისში და ამ დარგს დახმარება დაჭირდება და ჩვენ უკვე ფიქრობთ რა ტიპის დახმარებაზე უნდა იყოს საუბარი, ხო? ის რაც წარმოადგენს, ამას ჩვენ ერთ საღამოს დავწერდით. რა თქმა უნდა, ამას ეხლა თვეები და კვირეები, ხო? ეს უყველაფერი შექმნილიყო გაცილებით ადრე.
არ იყო ჯერ მთავრობა ამისთვის მზა თქვათ, ჯერ პანდემიას ვებრძოდით, მაგრამ შენ ხო ამ შემთხვევაში დარგს გულშემატკივრობ და იმ ფერმერებს ხო? ყველა შემთხვევაში ჩემი გავიდეს მარტში, ეს გამოვიდეს მაისში, მაგრამ მე მარტში გამიშვით, რომ მარტში მიიღოს ადამიანებმა დახმარება. ეხლა ნახეთ რა გამოვიდა. საქმესთან უფრო ახლო რო ვიყო. ხო. ეხლა ნახეთ რა გამოვიდა. ჯერაც ბანკებთან მიმართებაში ყველაფერი გაურკვეველია. თარიღი აიღეს 20 მაისამდე. თვითონ 20 მაისს გამოცხადდება ეს უყველაფერი ოფიციალურად გამოცხადდება, რომ დაიწყება. 20 მაისს რომ დაიწყება, მინიმუმ ორკვირიანი პერიოდი ჭირდება ურთიერთობის ბანკთან. მოუნდა ხალხთან 200,000 ადამიანი უნდა მივიდეს და აიღოს. ისედაც პირველივე შეიძლება მიცენ ორი კვირის შემდეგ და თქვენ ახლა ივნისის დასაწყისში საგაზაფხულო სამუშაოების თან იმ ჩამონათვალით ისიც არ არის ხაზგასმული რომ ამ ადამიანმა უკვე ხარჯი გაწია, შეიძლება მიწის გადასახადია კიდე რაღაცა სხვა რაღაცისთვის შეიძლება დაჭი უფრო მოქნილი სისტემა მაინც შეექმნათ თქვათ იმისთვის რომ გინდა თუ არა თესლი ვიყიდო და დათესილი მაქვს, გინდა თუ არა სასუქი იყიდე იქ და სასუქიც მიცემულია, ხო? ეს ნაწილი, რასაც ქვია იაფის ესხი, ხო, ეს სრულიად მოუმზადებელია, სრულიად გაურკვეველია. ეხლა ხალხი კითხულობს, რეკავს, ნუ აი რა გავაკეთოთ. კი, ჩვენ მგონი წინა გადაცემაში ვთქვით, ხო, რომ მეორე მოსავალიც არსებობს ამ შემთხვევაში. შესაძლებელია ეს მეორე მოსავალზე გამოიყენოს ვიღაცა, მაგრამ მასიურად ამას სხვა რეგიონებში სადაც მეორე მოსავალი არ არსებობს და საერთოდ წლის ბოლომდე მე მგონი შეზღუდა გადადებული. ხო, წლის ბოლომდე შეზღუდა. საქართველოში ესეთი არის 90% არ არის ის სადაც მეორე მოსავალი შეიძლება. მეორე მოსავალი შეიძლება მიიღო თქვა გარდაბანი, მარნეული, ბოლნისი, ლაგოდეხი და ნუ შეიძლება დასავლეთ საქართველოსიც კლიმატმა მოქცეს ამის საშუალება, თუმცა თქვა იქ მაინც ყველა მიჩეულია თუ სიმინძე მუშაობს ერთად. ზედათაში არ მიზდევენ. ხო, ამას არ მიზდევენ დასავლეთ საქართველოში, ეს არ არის ასე ვთქვათ აპრობირებული თემა. ხო, ასე რომ აი ეს ყველაფერი, ხო, ბევრ კითხვის ნიშანს აჩენს. კითხვის ნიშანს აჩენს ერთის მხრივ ეფექტურობის თვალსაზრისით, სისწრაფის თვალსაზრისით და მეორეს მხრივ აუცილებლად პასუხისგებლობის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ციფრების ჩვენებით, ციფრების გარკვეული манипуლირებით ამ პროცესის წინ წაწევა შეუძლებელია. აი არაფრის მომცემია, ხო, ეხლა ძალიან გამაღიზიანებელია და რამოდენიმე ადამიანმა, ცნობილმა ადამიანებმა დამირეკეს, რომ რა არის ეს მილიარდი, აბა გაგვარკვი ერთი. გამაღიზიანებელია ადამიანებისთვის, რომ სურათი არის არა ჯანსაღი და ამ დროს იძახირო ჩვენ მილიარდზე ავედით უკვე, ხო? კარგა, თუ ჩაუღმავდები თქვათ, იქ ღვინოა, იქ სპირტია, იქ თამბაქოა, დაახლოებით 72 მილიონი, რა ჩვენ თამბაქოს ვაწარმოვებთ? 72 მილიონის თამბაქოს ვაწარმოებთ, რა თქმა უნდა არ ვაწარმოებთ. ექსპორტები ხო არის? რა თქმა უნდა, რეექსპორტებია ძალიან ბევრი იმის გარდა, რაც გითხარით. რა თქმა უნდა, სპირტიც არ არის საქართველოში ამდენი და ესეც ყველა მიცის, რომ სხვადასხვა ქვეყნიდან შემოდის და გროვდება. ღვინის მოცულობა ძალიან დიდ კითხვის ნიშანს აჩენს და მე პირდები, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ დაუბრუნდით იმ ძველ ჩვენ იმას. კი, მე პირდები საზოგადოებას, რომ ღვინის თემაში ჩვენ აუცილებლად მოვა მაგის დრო და თავიდან ბოლომდე გავშიფრავთ რეალურ მდგომარეობას, რამდენით მოიმატა ფართობებმა, ვენახებმა და ხო არ აქვს ადგილი ხარისხის გაფუჭებას. ამაზე იქნება ძალიან მკაცრი, იმიტომ რომ რაც ფული დავხარჯეთ ეხლა ღვინოში, ამ რეკლამებში და ამ სხვა ყველაფერში, თუ ჩვენ მიუშვით ეს პროცესი და იქ უკვე დაიწყო ხარისხის გაფუჭება და ჩვენ რაოდენობრივად ორჯერ გავზარდეთ თურმე შარშან და შაშანწინ მოცულობა. ეს კარტოფილი არ არის ყურძენი ძვირფასებო, ყურძნის მოსავალი თქვა 8-დან 12 ტონამდე თუ არის ჰექტარზე, არ შეიძლება იქ ვიღაცა 24 და 25 მიიღოს. თუ მიიღებს თეორიულად ესეც, მაშინ ეს ყურძენი იმ ღვინისთვის საერთოდ აღარ ვარგა და ის სულ სხვა დანიშნულებით უნდა წავიდეს. ასე რომ აქ ძალიან ბევრი კითხვის ნიშნებია. და ძირითადად გაზრდილია ღვინო, აი ეს სპირტი და ეს სპირტის მასალები, თამბაქო, რომელიც ჩვენი არ არის და საკმაოდ გაზრდილია მინერალური წყლები და ეს არც ერთი სურსათი არ არის, ასე კიდევ ერთხელ ვიძახი, თუ ვაკეთებთ სურსათის იმას, ეს არ არის მარტო ასე თქვა ამ შემთხვევაში ჩემი კაპრიზი, რომ მე ესე დავთვალო ეს უ ყველაფერი,
გამოცდილი ადამიანები, ვინც სასურსათო უსაფრთხოების საკითხებზე მუშაობენ, პროფესორები, აკადემიკოსები, ყველა ცალსახად იძახის, ყველას აინტერესებდა. Ну, რა გავაკეთეთ ამისთან და მართლა მივიღეთ რაღაც მოსავალი ამ იმაში თუ რა გვაქვს. ძალიან ბევრია სხვათა შორის კიდევ ჩვენ караკის ექსპორტიც გვაქვს იქ, იქ არის რაღაცა ძისხვნილის ექსპორტი. რეალურად ეს უ ყველაფერი რეექსპორტია. მე ახლა ამ ციფრებში უბრალოდ ბალანსის თვალსაზრისით აღარ შევეხე ამას, თორე ეს 342 მილიონი, რომელიც დარჩა ჩვენი ექსპორტი ღვინის და წყლის და თამბაქოს გარეშე, ამას კიდე საკმაოდ სოლიდური თანხა გამოაკლდება, თუმცა უნდა გამოაკლდეს ის ნაწილი ალბათ მთლიანად იმპორტის ნაწილსაც და ბალანსი მაინც სადღაც 700 მილიონამდე გამოდის გარღვევა. თორე თუ სუფთად დავიწყებთ დათვლას, იქ აღმოაჩენ ძალიან ბევრს. ერთი პიროვნება, რომელიც აქ გადაცემაშიც კი იყო და რომელმაც აღიარა პირდაპირ სხვადასხვა ქვეყნიდან ყიდულობდა პომიდორს და კიტრს, ესეც აღმოაჩინე 19 წლის გაციებული პომიდორი ზუსტად კოდებით ჩანს, შემოიტანა იქიდან, გაიტანა და თურმე გავხდით ექსპორტიორი ამისი. ხო და ეხლა მე მგონი იმის დრო არ არის, რომ თავი მოვიტყუოთ. ბატონო გოჩა, ეს ერთ-ერთი საინტერესო იქნება ჩვენი მაყურებლებისთვის. თქვენ დიდი გამოცდილება გაქვთ ამ მიმართულებით, მელორაციის მიმართულებით, იქ რაღაც თანხების ჩამოწერაზეა ლაპარაკი, შეღავათებზეა. ალბათ ეს შეღავათი გადაწევია და საქართველოში მაგის გარეშე როგორი იქნება და ხა თქვათ ეს მოსაწონია, რომ თქვათ წელს წყალზე, მოსარწყავ წყალზე ხალხი თანხას აღარ გადაიხდის. მაგრამ იქ კიდე არის რაღაცა ნიუანსები და მაგაზე მინდა თქვენი აზრი ვიტყვი. ხო, აი მე ახლა ამავდროულად არავისთვის ასე ვთქვათ არავის არ უმალავ, ამავდროულად მაქვს გარკვეული ინტერესი ფერმერული მეურნეობებისკენ და ეგ ჩემი ნათესავები და ახლობლები შრომობენ და კავშირში ვარ და ასე ვთქვათ ცდილობ რომ ბევრს მივეხმარო, მაგრამ ჩემ შინაურებს მეც ვეხმარები. შარშან იყო მთელი წივილ-კივილი იმაზე, რომ მე სამელიოროციო თანხები, ვისაც არ ქონდა გადახდილი, აძლევდნენ აღსრულებას ასამართლოებს და თუ კი სადმე ამოღება შეიძლებოდა ამ თანხების, თუ კი სადმე რაღაც გრაფიკის გაკეთება შეიძლებოდა, ყველაფერი გაკეთდა, მათ შორის ჩემს ახლობლებსაც მოუწიათ დანაწევრება თანხის და გადახდა 2015 წლის თვითონაც ვერავინ ვერ ამტკიცებდა საიდან ამოვარდა რაღაცა თანხა, მაგრამ ნუ გამოჩნდა ესეთი თანხები, ყველას გამოუჩინეს ეს თანხები და დღეს ამ ხელა თანხის ჩამოწერა და ნახეთ მე როგორი სისტემა, თუ თქვენ ვალი გაქვთ, შემდეგ წელს წყალს არ მოგცემენ, ხელშეკრულებას არ დაგიდებენ. და თქვენ იძულებული ხართ, რომ აი ესე იგი, მაშინ ეს ვალი საიდან იყო? მეც ესე ვიცი, რომ ინტენსიური ამოღების პროცესში იყვნენ და ეხლა გამოჩნდა ვალი კიდე. ეს ვისი ვალია მაშინ? ძირითადად ეს ვალი სავარაუდოდ საკაჩებთან იქ სადაც თქვათ ელექტროენერგიის ან სხვა ტიპის საკაჩების აიღო მელიორაციამ თავისთავზე. ეს უყოლაფერი შესაძლებელია დიდი ნაწილი იყოს რა გარკვეული სხვადასხვა რეგიონში ბენეფიციარების, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიზახე, ეს რეალურად უფრო მეტად მელიორაციას ჩამოაწერეს ესეთი მკვდარი ვალები, თუ კი რაღაცა იყო დაგროვილი ვიდრე ხალხს, იმიტომ რომ ხალხი პრინციპში არც იყო ფერმერი ეს დავალი დარჩენილი. აქტიური ხალხი ამ გადასახადს იხდის და ეს სისტემა მუშაობს. ეხლა ძალიან გაკვირვებული დავში და დღეს ხათაშორის ჩემმა მეგობარმა და კოლეგამ, რომელიც კურირებდა მელიორაციას, დათო გალეგაშვილმა, გამახსენა, რომ ჩვენ 2016 წელს, როდესაც წერდით შემდეგი წლების ვალდებულებებს, შემდეგი 5 წლის 16-დან 20 წლამდე, იქ ჩვენ ვალდებულებებში გვეწერა 200,000 გექტრის მელიორირება. ეს ფაქტიურად მართველი პარტიის გეგმაშია დაფიქსირებული 200,000 გექტრის მელიორირება. და იმ მომენტისთვის 16 წელს მელიორაცია გვაძლევდა ჩვენ ცნობას, რომ 116 იყო მელიორირებაში შედის დრენაჟიც. 116,000 იყო გასარწყავიანებული და რა გამოაცხადა მინისტრმა? 110,000. 2020 წელს 2016 წელს 116 იყო და 2020 წელს გამოვიდა რომ ქონდა ჩვენ 110,000. და შემდგომში გავზდითო. წელს უნდა ქონოდა 150 დაახლოებით და სადღაც 40-დან 50-მდე იყო არიმოსალოდნელი დრენაჟი. სრულიად გაურკვეველია ეს სიტუაცია, რა გამოდის ეხლა ჩვენ რომ ამ წლების განმავლობაში საერთოდ აღარაფერი აღარ მიგვიმატებია. ერთი დაგვიკარგია. ხო, და იქ იყო კიდე ესეთი გაჟღერებული თემა, რომ დაახლოებით 40,000 გექტრამდე იყო ადრეო
იცით მე აღმოვაჩინე რომ შემდეგშიც 2017-ში 18-ში და ცოტა უფრო ადრეც როდესაც ვითხოვდი ამის ანალიზს აღმოვაჩინე რომ კი ქონდა 100,000-ზე მეტი მაგრამ ხელშეკრულებები იდებოდა სადღაც 30-დან 40,000-ამდე თავარი ხელშეკრულება ახლა მე რა თქმა უნდა ბუტაფორიულად ვიძახო რომ და ხელშეკრულების ქვეშ ეს შესაძლებლობა არის მაგრამ ხო პირობითი სარწყავი ეს მცნება უნდა რაღაც ისტორიას ჩაბარდეს და ამ ნაწილში ჩვენ მერე მოვითხოვეთ იქიდან გამომდინარე რომ აი ესეთი ტიპის პირობითი სარწყავები არ ყოფილიყო და ყველა არ გიდებს ხელშეკრულებას იმიტომ რომ მას 3 ან 4 მოწყვა ჭირდება. შენ თუ ეუბნები რომ მე ერთხელ მოგცემ, როცა ბევრი მექნება და დეფიციტის რეჟიმში ვეღარ მოგცემ წყალს, ხო? ის შეიძლება აღარ მოყვება და ხელშეკრულებას არ გიდებს. თუმცა მე რეიქ მიდის ხოლმე დაბალ დონეზე რაღაც მაიმუნობები და ისინი ძალიან რთული საკონტროლოა და რთული სისტემაა, მაგრამ მე იქ ვითხოვდი და წერია ესეთი ვალდებულება, რომ წყალშეგროვების სისტემების ანალიზი უნდა მოხდეს, სად გვაქვს, რამდენი, როგორ, რანაირად და როგორ შეიძლება ჩვენ ეს მოცულობები დავამატოთ. то ту цқал შევაგროვებ, თუ цқали გვექნება ზამთარში და ადრეულ გაზაფხულზე. მithumet es ekhla ro dedi gasaqiria ara tsqli shegrove. კი ბატონო, ეს სუ ყველაფერი, ხო, მე რე აი წინა იმაზე რო ვთქვი, იმისთვის модернизаციისთვის ჭირდებათ დანერგე მომავალში რაღაც დამატებითი 13 მილიონი. ჩვენ უკვე მესამე წელია ველოდები და ყოველ წელს თვითონ წეს უნდა დაწყებულიყო მაინც ვერ შეძლეს. ჩვენ ეს ინტენსიური ბაღები და ესეც ჩადებული იყო თავის დროს, ესეთი დავალებაც გაცემული იყო. ინტენსიური ბაღებისთვის წყლის მიწოდება იწყება მარტი ტირე აპრილის თვეში და არა ივნისის თვეში. როცა დაწყება, ხო? ეს სისტემაც მელიორაციამ ეს ამოცანაც ვერ შეასრულა. მე ძალიან მაინტერესებს ახლა ხო შეიძლება რომ საზოგადოება ინტენსიური ბაღები, არამედ მე ამ წინა გადაცემაში აღვნიშნე რომ თქვათ ჩვენგან ჩრდილოეთ რეგიონებში, თქვათ მოლდავეთი, უკრაინა, თერი ზამთრის განმავლობაში წყავენ. რატო? იმიტომ რომ ეს ბოლო წლები ნაკლები ნალექია და ეგეც ზამთარში. კი ბატონო. და ვაზიც რო ავიღოთ ჩვენ თუ ზამთარში ნალექი ნაკლებია, წყალი ქვემოთ არის ჩასული, გაზაფხულზე ვერ გამოდის და კარგად ვერ გამოდის, აი ეგეც. კი ბატონო, ჩვენ ბუნებრივად მიჩვეული ვიყავით, რომ ქონდა რეგიონები, სადაც გასაწყავიანება არ იყო საჭირო და დასავლეთ საქართველოში ზოგან საერთოდ ვაცილებთ წყალს, ხო? ეხლა იქ გაჩნდა წყლის რესურსის აუცილებლობა. გარდა მაგისა, აქეთ აღმოსავლეთში არის ხშირ შემთხვევაში ისეთი ადგილები, სადაც საძოვრებისთვისაც გახდა მნიშვნელოვანი წყალი. რატო? იმიტომ რომ, ნუ ბუნებრივად ეს კლიმატი სანამ შეიცვლებოდა მეტნაკლებად ახერხებდა ეს საძოვარი აღდგენას, ეხლა ვეღარ ახერხებს. მან სხვა ტექნიკური პრობლემებიც არის, მაგრამ როდესაც საუბრობენ თქვა სარეველებთან ბრძოლაზე ან შეთესვის პრინციპზე, იქვე საუბრობენ, რომ იქნებ რაღაცნაირად წყლის რეჟიმიც გავაკეთოთ და კონდეს. წყლის რეჟიმი რო იცვლება, მე ეს ბალახის სტრუქტურაც ისმლება და ეგეც სხვა ბალახი მოდის წინ. კი. აი ეგეთი ის უკვე შეიძლება საზოვარიც ვეღარ იყოს მე. კი ბატონო და ნუ აი რა კიდევ ერთხელ უბრუნდები იმას ახლა. რატო ვზივართ ჩვენ და რატო ლაპარაკობთ ზოგადად პოლიტიკაზე, რა ცვლილებებია საჭირო და ზოგადად რეფორმაზე და რატო ლაპარაკობთ გაპზე და ტექნიკურ და ტექნოლოგიურ სისტემებზე, ხო? ამის გარეშე არაფერი არ არსებობს და თუ ჩვენ თამასას ავწევთ მხოლოდ ამხოლოდ აქამდე რომ ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ პროგრამა და მივიდეს ფერმერი და აიღოს იაფის ესხი და მიუშვით მე ეს ფერმერი და იმან იცის თვითონ რაც გა ხო დავწმუნდით იმაში რომ ამ ფერმერულ მეურნეობებს და ამ ფერმერებს 10-დან 9 შემთხვევაში უჭირთ არიციან ბოლომდე ვერაკეთებენ და კიდე საბოლოო უბედურებაც ვიღაცა რო იწვალებს ყველაფერს და რო შექმნის და მეორე იმის რეალიზაციის პრობლემაც შუა. ხო, ნუ და ამის უკან დგას ის რომ არ არის სისტემა, ერთიანი სისტემა, სოფლის მეურნეობა, ნუ გასაგებია რომ ფერმერი მთავარი რგოლი არის, მაგრამ თუ სისტემა არ იქნა აწყობილი ფერმერის შემდეგ, თქვა ეს იქნება უზრუნველყოფისა, ლოგისტიკისა, რეალიზაციისა, გადამუშავებისა, მაშინ არ იქნება არავითარი წინსვლა. ყველა ჩვენი მეზობელი, წინ წავიდა ახლა და ჩვენ გაგვიცეს იმათ ბოლო 20 წელიწადში მე მგონი ერთი 200%-ით ყველა. კი, კი, იმიტომ რომ წავიდა იმიტომ რომ ამ ციკლს უყურებენ და ამ ციკლს ამვითარებენ.
ბატონო და სადაც პასუხისგებლობის გზნობა, სადაც სახელმწიფო იღებს და გზნობს ამ პასუხისგებლობას, იქ შედეგი არის. თუ ჩვენ მხოლოდ და მხოლოდ ერთნაბიც ვაკეთებთ და ესე პრიმიტიულად უყურებთ, ჩვენ შედეგი არასოდეს არ გვექნება. აი ელემენტარულად რო ავიღოთ ახლა რა ფორმით მოწოდება შეიძლება უცბად თავში მომივიდა, ჩვენ როდესაც ბავშვს სკოლაში უშვებთ, მარტო ის ხო არ არის რომ მიცევ თქვათ 1 ლარი რომ იქ რაღაცა იყიდოს და ტრანსპორტით უკან მოახციოს ან რაღაც ჭამოს, ხო? სკოლაში რისთვის უშვებს ჩვენ ბავშვს, რომ რაღაცა ისწავლოს. თუ ამას მიყოლა არ აქვს, თუ მე შედეგს არ ვიღებთ, თუ ჩვენ არ გამოვკითხავ, თუ ჩვენ მიმართულებას არ მივცემთ, როგორ გავზდით ამას? ჩვენ მარტო იმისთვის ხო არ გვინდა რომ წავიდეს და წამოვიდეს? მისთვის თუ არ ზომავთ. ხო, მისთვის თუ არ ზომავდა, თუ მიმართულებას არ ესე გამოდის ამ დარგშიც, რომ ჩვენ უბრალოდ ფერმერი ყავდეს, რომ რაღაც აქ წახვალ და ამას აიღებ, იქ წახვალ და იმას. მაგრამ ახლა ეს მე ის ფერმერის დეგრადირდება, გაიგეთ ამით და ახლა ის უკვე მიჩვეულია სოციალურ დახმარებას და არა წარმატებას, იქითკენ არ არის მოწვეული. ხო, იმის მაგვირად, რომ ჩვენ ადამიანები დავაინტერესოთ და რაღაცა მაღალ მატერიებზე, მაღალ პროგრამებზე, სერიოზულზე ვერაპარაკოთ, ეს ტენდენცია, რომ რას მომცემენ, აბა ეს რას მეყოფა? იყო ესეთი გადაცემები, ოპოზიციურ ტელევიზიები გავარდნენ, მაშინვე ჩაწერეს ხალხი და იყო ეს რა უბედურება არის, ეს რას მეყოფაო, კაცო, მაგათ არაფერი არ იციან. არა, ხა ჩვენ სამწუხაროდ ასე თქვათ, აი არ ვიცი ხა, ალბათ ხა ყველა ჩვენგან ის თქვათ, არასწორი მუშაობისა და მიდგომის ის არის ნაყოფი ეს ყველაფერი. მოგეხსენებათ, გახსოვთ ჩვენ რეგიონებში რომ მუშაობდით და ცდილობდით ცოდნა დაგვენერგა ამათო იმ პრობლემის გადასაწყვეტად, არა? ბოლოში, ასე ვთქვათ, ყოველთვის იყო ხოლმე, ნუ აბა რამდენს მოგცემთ? კითხვა. ფერმერისგან მისული, ასე ვთქვათ, ექსპერტები, ვთქვათ, რომლებიც ცდილობენ რომ ცოდნა დანერგონ, გადასცენ, უფასოდ, უანგაროდ და შედეგი მოდიოდა იქიდან, კითხვა ბოლოს დამარგვირგვინებელი, რომ ნუ რამე ამას მოყვება მატერიალური და გაიგე და ესე ამიდგომით კიდე ერთხელ გეუბნებით, ნუ ახლა ესე ჩვენ მეწარმეებს ვერ გავზდით. იმიტომ რომ სამიწარმო სულისკვეთება არის ბრძოლა წარმატებისკენ, არა? რა თქმა უნდა. და არა მათხოვრობა და არა ლოდინი დახმარების. ხო, აი ზუსტად აი ეს სინთეზი უნდა იყოს დაჭერილი. ერთი მხრივ აქტიური წარმატებული ადამიანებისთვის სტიმული და მეორე მხრივ ზრუნვაც. სახელმწიფო უნდა იგრძნობოდეს, რომ სახელმწიფო რაღაც ერთიან ვერტიკალს ქმნის და ამ ვერტიკალში შენ საქმეს აკეთებ. თუ შენ ამოვარდნილი ხარ და რაღაც ამორფულად მოქმედებ, ხო? შენს გული გიტყდება. მე აღარა გაქვს სურვილი რაღაცის კეთების და ძალიან ცუდი ტენდენცია, როდესაც ადამიანებს გავამათხოვრებ და ვეუბნებით, რომ რაღაცა ხო დაგეხმარე და ხო ის გიქნე. არა ბატონო, მე კი არ დამეხმარო. შენ შემიქმენი გამართული სისტემა, სადაც მე ყველაფრით დაცული და უზრუნველყოფილი ვიქნები, მასწავლე ტექნოლოგიები ამიხსენი, გამიკონტროლე აუცილებლად წამლების და სასუქების და ეს სისტემა, რომელიც ძალიან საქართველოში საკმაოდ დაბალ დონეზეა, იმიტომ რომ ძალიან დაბალი ხარისხის არის. არასტაბილურია, რა თქმა უნდა. არასტაბილური თემაა. აქაც შეიძლება ერთი ისეთი საბედისწერო შეცდომა დაუშვას ფერმერმა და ისეთი რაღაცა აყიდინონ. და ნახეთ ის მიდის მაღაზიაში და გონია რომ აქ ყველაფერი კარგად უნდა იყოს. აქაც კი მის ესე ვთქვათ ჭყვაზია ყველაფერი და მის მარიფაძია დამოკიდებული. აქაც კი კონტროლი ისეთია რომ გინდა ეს იყიდე, გინდა ის იყიდე, გინდა ის იყიდე. რეგისტრირებულია, ეს რეგისტრაცია არის უმარტივესი. აქ მისი ეფექტურობის, მისი ადრე თესლის და ჯიშთა გამოცდაც იყო და იგივე იმ წამალსაც გამოსდიდნენ. ეხლა არის რო ეს კეთილსაიმედო ქვეყანა, აქ ნაკლებად კეთილსაიმედო, ამარა ვიღაცა წავა იქ დახედავს ქარხანას და დაწეს დასკვნას, რომ კი ბატონო, ყაზახეთშია თუ უკრაინაშია თუ ბელორუსიაშია არის კეთილსაიმედო. საბოლოო ჯამში მისი რა ჩამოდის ლაბორატორიული, რამდენად ეს ამ კლიმატს თუ ამ კულტურას მიესადაგება, ამ ნაწილში სრული ექსპერიმენტია. მე იმიტომ ვიძახი, რომ არის თემები, სადაც სახელმწიფომ ერთხელ და სამუდამოდ უნდა დააწესოს თამაშის წესები, კონტროლი იმ აუცილებელ პირობებზე, რაც მოსაწესრიგებელია დარგის კუთხით და რასაც ბატონი ნოდარი იძახის. აბა აქ თუ თავისუფლება და კრეატივი არ გექნება და შენ რომელი როგორ მოიყვანო და მაღალი ხარისხის მოიყვანო და აბა ეს სერტიფიკაციის სისტემა, რომელიც
ჩვენ შემოვიღეთ და რომელიც მნიშვნელოვანი თითულება ამ დარგში, თუ ესეთი მიდგომების და რაღაც კრეატივი არ გამოაჩინა ფერმერმა, რა თქმა უნდა, იმან შეიძლება ვერასოდეს ვერ მიაღწიოს მაღალ იმას, მაგრამ ელემენტარული სქემა სახელმწიფოს მხრიდან უნდა იყოს დადებული. ეს არის აუცილებელი წინაპირობა და აი ზუსტად ახლა რაზეც ვლაპარაკობთ ამ პროგრამაში, ამ ნაწილში ეს ისევ არ გამოჩნდა. ისევ გამოჩნდა ის, რომ ჩვენ გვაქვს პროგრამები, ვაგრძელებთ ამ პროგრამებზე მუშაობას, პროგრამები, რომლის რეალური შედეგი, რომლის უკანაც სოციალური დახმარება სამწუხარო და რა ინდუსტრიის განვითარება. ბატონო ბიჭო, ძალიან გაგიგრძელდა ჩვენ გადაცემა. ასე ვთქვათ, ახლა საინტერესო თემაა და ალბათ 3 და 4 ამდენი შეგვიძლია, ვთქვათ, ამის გარშემო ვილაპარაკოთ, მაგრამ მაყურებლებს რაღაცა თავისი რეგლამენტი აქვს დროს გადაცემასაც და ახლა დავამთავროთ ჩვენ და ერთი ვისურვოთ, რომ ვთქვათ, ეს შენიშვნები, ასე ვთქვათ, ეს სურვილები, რომლებიც ჩვენ ახლა დღევანდელ გადაცემაში ჩამოვაყალიბეთ, რაღაცნაირად ასე ვთქვათ, გაიგოს გამგებმა და იქნებ ვთქვათ, შემდეგი ნაბიჯები უკვე ამ მიმართულებით იქნას ჩასწორებული. კი ბატონო, ბატონო, და ერთს ვიტყვი, რომ ეს მსჯელობა, რომელსაც ჩვენ ვატარებთ, ასე ვთქვათ, აქედან და მიმართავთ ფერმერებსაც, საზოგადოებასაც და სამინისტროსაც, ეს არის აბსოლუტურად კონსტრუქციული, აბსოლუტურად მეგობრული. კარგია, როდესაც ადამიანები რაღაცა მიმართულებით რაღაცაზე მიგანიშნებენ ყოველთვის, ცუდია, როდესაც ჩვენ ეს აუცილებელია. რაღაცას აკეთებ და არ აკეთებ. ისე არც ვერც მეცნიერებაში, ვერც ვთქვათ, ახლა ვერაფერი ვერ განვითარდება, ოპონირების გარეშე, კონსტრუქციული მიდგომების გარეშე, ვთქვათ, არ გამოვასწრებს. მე ვიცი, რომ ხშირ შემთხვევაში აქედან გაჟღერებული მისულია ადრესატამდე და ფიქრობენ და რაღაცაში გვეთანხმებია, რაღაცა შეიძლება არ დაგვეთანხმონ, მაგრამ წინა გადაცემაში თქვი, რომ დრო მოვიდა გავხსნათ კარები და იყოს ღია მსჯელობა. მე შევთავაზე, მეც ვთავაზობენ, მეც ვთავაზობ სხვებს, აუცილებელია, როგორც კი ეს უყველაფერი გადაივლის ამ სფეროში ერთხელ და სამუდამოდ, ან შეიცვლება დამოკიდებულება, პოლიტიკა და ჩვენ წავალთ იმ გზით, რა გზაც არჩეული იყო 2012 წლის შემდეგ, ხო? მე ესეთი აქტიური არ ვიყავი ნაციონალების დროს, იმიტომ რომ დავწმუნდი იმაში, რომ ესენი, ну, იმას არ აინტერესებდა, გაცხადებული ქონდა, ხელისუფლება იყო შესაძლებელი, რომ რაღაც გაგეკეთებინა და შევცვალეთ ეს სიტუაცია, ყველაფერი წამოვიდა პროცესი სიკეთისკენ და ამ შემთხვევაში მე მონაწილეც ვარ, გულშემატკივარიც ვარ და აქ ვარ და სხვანაირად არ შემიძლია ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით, რომ მიუყვეთ ამ პროცესს და მე მინდა დავინახო და საზოგადოება ელოდება ამ ნაწილში მეტ ეფექტს, თორე გამოვა ისე, რომ ჩვენ არ გვივარგო და არ ვარგო და ლიბერალური მიდგომები და თავისუფალი მიდგომები ამ ნაწილში, არ ვარგა ეხლა პროტექციონისტული მიდგომა, არ ვარგა კიდევ რაღაცა სხვა მიდგომა და საერთოდ ჩაიქნევს ხალხი ხელს და იტყვის, რომ აღარაფერი აღარ ვარ. ჩვენ ახლა ამას ვხედავთ, ამ პროცესში ვარ ზუსტად და გულისატკივარი ეგ არის, რომ რა თქმა უნდა, ახლა 100,000-ობის ქართველი მიატოვა მეურნეობები და ნუ აყრილი ახლა გადის სოფლიო სხვადასხვა ქვეყნებში. მე აი ეს გულგატეხილობა მალაპარაკებს ახლა აქედან, თორე მე არანაირ სურვილი არ მაქვს ახლა ვიღაცებს ჩქვავასწავლო. მე ჩემ საქმეს ვაკეთებ და მე მიუყვები ამ საქმეს და დღეს იქნება, ხვალ იქნება თუ ზეგ იქნება, ის სქემა, რა სქემაზეც და რა მოქმედებაზეც მე ვაკეთებ აქცენტს და მე მაქვს ეს თქვათ მოდელი შერჩეული. მე ამას გავაჟღერებ კიდეც და თუ საშუალება მომეცემა გავაკეთებ კიდეც. საერთოდ არაფერი არ მჯის ახლა, ვიქნები ჩემთვის წყნარად, მაგრამ ზუსტად ის, რომ საზოგადოება არის მართლა ესეთ წკიპზე, რომ ერთი შეხედვით თითქოს უნდა იყოს ყველაფერი კარგად და არ არის, რატო არ არის? კიდევ ერთხელ ვიძახი, მეტი პასუხისგებლობა, მეტი ინფორმაცია, მეტი გახსნილობა, მეტი შედეგზე ორიენტაცია და იქნება ეს უყველაფერი, იმიტომ რომ ჩვენ ეხლა ვართ იმ რეჟიმში, რასაც ქვია აქტიური პროტექციონიზმის რეჟიმში. კი, არ მომწონს მე იქ რაღაც რაღაცეები, რაღაცა შესავსებია, მაგრამ მაინც ამ რეჟიმში ვარ. ჩვენ არა ვართ იმ რეჟიმში, როდესაც შევარდნაძის ხელისუფლების დროს სულ ერთი იყო რა მოხდებოდა პრინციპში და ყველა თავის თავს უყურებდა. მიშას ხელისუფლების დროს მოხდა რეფორმები, მიწა, გაყიდვა, გამოყიდვა, რაღაცა სხვა ქონდათ ჩადებული, იმიტომ რომ ერთი ნაბიჯი არ გადადგეს. და დეკლარირებული ქონდათ, რომ სოფლის მეურნეობის მიმართულება არ აინტერესებდა. ხო, მაგრამ თვითონ მიწასთან მიმართებაში ინტერესი არსებობდა და სავარაუდოდ იმიტომ მიყიდეს ადამიანებს, რომ შემდეგ ამ ადამიანებს სხვებისთვის მიეყიდათ და მიწის ბაზარზე ქონდათ აქცენტი, ამის გამსხვილება უნდოდათ. ჩვენ წინა გადაცემაში ვთქვით, რომ ეს არ არის გამოსავალი არსად.
ჩვენ ერთი მხრივ გვიჭირავს ინოვაციური რეჟიმი და მეორე მხრივ უნდა გვეჭიროს ინკლუზიური რეჟიმი. აქ სიახლე და ეფექტი, აქ ჩართულობა და ყველას მონაწილეობა, მაქსიმალური მონაწილეობა. ეს ქვეყნის განვითარებას ეხება და ესე პრიმიტიულად მაპატიეთ, არ შეიძლება ამ პროცესის გაგრძელება, რომ მოვიდე ალბათ რომ რაღაც რადიკალური და გამორჩეული მოქმედებები დავიწყოთ. კეთილი. დამიმშვიდობოთ ჩვენ მაყურებლებს. ნახვამდის. ნახვამდის.